7 თებერვლის ხდომაზე ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულომ იმპიჩმენტის წესით გადაყენებული ლევან ლობჯანიძის თავმჯდომარედ დაბრუნების საკითხი ცნობად მიიღო. ლევან ლობჯანიძე აღდგენილი იქნეს ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე. ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დაეკისრა განაცდური ხელფასის ანაზღაურება. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების გაცნობისთანავე საკრებულოს თავმჯდომარემ მისმა მოადგილემ და უმრავლესობის წევრების ნაწილმა დარბაზი ისე დატოვეს, რომ ლობჯანიძის განცხადებას არ მოусმინეს. შეკითხების დასმის საშუალება არც დეპუტატებს მიეცათ. თებერვლის რიგით სხდომას დახურულად ვაცხადებ. მადლობთ. განცხადება შეგიძლიათ გააკეთოთ, ჩვენ არ ვიხილავთ, ეს საკითხი ცნობად იყო და მივიღეთ ცნობად და აღვასრულეთ კიდევაც. ემზადებიან მაგენი ქალბატონო კიდე მეორე იმპიჩმენტისთვის და გადაყენებისთვის და განცხადების შემოვა მეორე საკითხი დამატებითაც საკრებულოს ხდომაზე, რომ ისევ გადააყენონ ლევან ლობჟანიძე და ისევ დანიშნონ იმედა ვრებიშვილს. რა გაძლევთ ამის მისაფუძვას? რა ინფორმაცია? რამაზე და თითოეულ დეპუტატებზე ზეწოლა. თითოეულ დეპუტატებზე. ვინ ახსნის ამ ზეწოლას ან რა ფორმით? თვითონ ბატონი ძაძამია და ბატონი იმედა. დეპუტატების მოსყიდვასა და ზეწოლაზე საუბრობს უმრავლესობის წევრი ოთარ კვარაცხელია. თუმცა მას ხდომაზე შეკითხვის დასმა იმ 60000 ლარის შესახებ სურდა, რომელიც თვითმართველობამ ლობჯანიძეს იძულებით განაცდურის გამო უნდა აუნაზღაუროს. 60000 ლარი ამათმა ბიუჯეტს ხომ მოპარეს არა? ვინ უნდა გადაიხადოს ეს 60000 ლარი? კითხვაზე პასუხს არ ცემენ. კითხვის პასუხი კითხვის დასმის საშუალება არ იყო. თქვენ რაღაცა წაიკითხეს და გაიქცნენ. სხდომის გაურკვევლად დასრულების შემდეგ დავინტერესდით, როდის შეიძლება შეუდგეს უფლებამოსილების განხორციელებას ლევან ლობჯანიძე. რატუჩიდაც დღევანდელი საკრებულოს სხდომის თავმჯდომარე მოაწერს განკარგულებას ხელს, იმ წუთიდან ლევან ლობჯანიძე იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. კი ბატონ თამას, რა დრო აქვს იმისთვის, რომ განკარგულებას ხელი მოაწეროს? ზოგადად აქვს 2-3 დღე განკარგულების ხელმოწერას, მაგრამ ჩვენ გავაკეთებთ დღეს. და შეხედეთ, რომ გავაკეთეთ ისე ჩარჩოებში, როგორც გვეკადრება ცივილურად და აღვადგინეთ ბატონი ლობჯანიძე. შემდგომ პროცესებზე ვართ ფრაქციის წევრები, ვართ ფრაქცია, ვართ გუნდი. ჯერ არ გვაგადაწყვეტილი, მაგრამ მოგვიანებით გავაკეთებთ განცხადებას. შესაძლოა რომ იკითხოთ საკითხი. არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა. ყველაფერი შესაძლებელია. ლევან ლობჯანიძე მის ხელახლა გადაყენებას სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორ საკაკი მაჭუტაძეს უკავშირებს. იცი რომ წინა გადაყენების პერიოდში ცხელების გადაგრეხვას ჰქონდა ადგილი და უზარმაზარი ზეწოლა, როგორც მოგეხსენებათ გუბერნიის მხრიდან. ეხლა შეინიშნება ასეთი მაგდაგვარი ხელის გადაგრეხვები, დაბარება, გაშინება. ვიქო როგორც გავიგე შეკრებები გუბერნატორის ყოფილი ამოსული და შეხვედრია უმრალესობის წესებით. იმ შემთხვევაში თუ ლობჯანიძე საკრებულო იმპიჩმენტს ხელახლა გამოუცხადებს, იგი კვლავ სასამართლოში გაასაჩივრებს. თავმჯდომარე დარჩენის შემთხვევაში კი გუნდთან მჭიდრო თანამშრომლობით პროექტების განსახორციელებლად აქტიურ მუშაობას აპირებს.